გამარჯობა. ეთერშია დღის ამბები 4-ზე, მე ვარ ჟურნალისტი დიანა ტრაბაიძე. სალომე ზურაბიშვილი და დემნა გვასალი. პრეზიდენტის სოციალურ ქსელში ბალენსიაგას სამი მოდელის ფოტოს აქვეყნებს და Facebook მეგობრებს თხოვს არჩევანში დახმარებას. ეს სტატუსი სავარაუდოდ იმ კრიტიკის პასუხია, რომელიც ტრამპთან მიღებაზე პრეზიდენტის წითელ კაბა ხალათს მოხვა. პრეზიდენტმა რამდენიმე რჩევა მიიღო, თუმცა მხოლოდ ერთს, ისტორიკოს გრიგოლ გეგელიას კომენტარს გამოეხმაურა, რომელმაც ნეიტრალური ანგელოზის ლუქი ურჩია. შეგირჩიეთ, ასე უპასუხა ცოტა ხანში პრეზიდენტს დემნა გვასალიამ და Facebook-ში საკუთარ ოფიციალურ გვერდზე დადო ფოტო სალომე ზურაბიშვილი ლურჯ კაბაში. პარლამენტის პლენარულ სხდომაზე კი ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარემ სოფო კილაძემ დეპუტატების კითხვა საპატიმროში 20 ივნისის საქმეზე დაკავებული ადამიანები მოინახულა თუ არა არ უპასუხა. დღეს მას პრეზენტაცია ჰქონდა 2018 წლის ანგარიშის და ოპოზიცია ბრაზობდა, რომ ამ ანგარიში მუხთარლი კერძაია, მაჩალიკაშვილი, საფაროვი და სხვა საქმეები, რომლებიც ასე ვთქვათ, გახმაურებული საქმეები ვერ მოხვდა და ამიტომ აი ამან გამოიწვია კამათი. ბასიანის გალერის საქმე, LGBT თემის უფლებების დარღვევის ფაქტები, შავი ზღვის საერთაშორისო უნივერსიტეტის პრობლემები, ტატუნაშვილის საქმე, იაკერზაიას საქმე და სხვა. თქვენ ალბათ იცნობთ ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის ანგარიშს 2018 წელს საქართველოს ადამიანის უფლებათა მდგომარეობის შესახებ მიმართა ევროპული საქართველოს წევრმა სერგი კაპანაძემ სოფო კილაძეს, დეპუტატებმა ბესელიამ და ნადირეშუმმა კი ასევე ჰკითხეს, როგორც გითხარით, მოინახულა თუ არა მან საპატიმროში 20 ივნისს დაკავებული ადამიანები. სოფო კილაძის პასუხი იყო წარსული შეხსენება. მოდით ნახოთ, რა ხდებოდა დღეს ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის ხდომაზე, სადაც 2018 წლის ადამიანის უფლებათა დაცვის მხრივ მდგომარეობის ანგარიშს ეხებოდა. ანგარიში უნდა ეხებოდეს პრობლემურ საკითხებს ადამიანის უფლებების კუთხიდან, როდესაც ამაზე მიუთითებენ საერთაშორისო ორგანიზაციები, რა არის ხედვა პოლიტიკის განსაზღვრელი პარლამენტის შესაბამის კომიტეტის, ეს უნდა ჩანდეს. ამიტომ ამ კუთხით ჩემი კითხვა ეხება ამ პრობლემებს, რომელზედაც არის ამ ანგარიშებში საუბარი. რა იყო ის რეაგირება, რაც გააკეთა კომიტეტმა საანგარიშო პერიოდში და ბოლოს 20 ივნისს დაკავებულ პირებთან დაკავშირებით, რომელმე მათგანი მოინახულა თუ არა კომიტეტის თავმჯდომარე მდგომარემ, ვინც დაკავებულია 20 ივნისის ღამეს. თუ მოინახულა ლევან ჯიქური, ნახე თუ არა. მისი მეუღლე, რომელიც ძალიან ძიმე მდგომარეობაშია, ყავით თორე საპატიმროში და მოინახულეთ თუ არა ეს ადამიანები, ერთი ამ კითხვაზე მიდაპასუხი და მეორე, თქვენს ანგარიშში არ მოხდა მუხთარლი საკითხი საერთოდ. რაც ჩემთვის არის გასაკვირი და მაინტერესებს, საჭირო დარჩა თვალეთ, რომ შეგეტანათ ეს ანგარიში. არ მომხდარა ეს ამბავი, ეს ადამიანი არ გაუჩინარებულა ქალაქის ცენტრიდან, ქალაქის ჩვენი ქალაქიდან, თუ როგორ მოხდა, რომ ეს არ შეიტანეთ თქვენს ანგარიში? ჩვენ მივიღეთ ის რეკომენდაციები და ეს არის 85% სახალხო დამცველის მიერ მოწოდებული რეკომენდაციების, რაც თქვენი ხელისუფლების ფარგლებში აბსოლუტურად წარმოუდგენელი იქნებოდა. რაც შეეხება ჯიქურის თემას, რა თქმა უნდა, მე ვემხრობი, რომ მის მიმართ არ იყოს საპატიმრო, როგორც აღკვეთილი ღონისძიება გამოყენებული მე როგორც ადამიანის უფლებათა დაცვის და სამოქალაქო კომიტეტის თავმჯდომარე. ეს არის რაღაც ტექნიკური ანგარიში, რომელშიც არც ერთ მნიშვნელოვან საკითხზე სამწუხაროდ საუბარია, თუმცა გასაკვირია სამბავი არ არის. ქაბდან სოფო, შეგიძლიათ რაღაცაა მიმანიშნოთ, საპატიმროში იყავით თუ არა, მოინახულეთ თუ არა? ა თავი დამიკნეთ, ან გამიკნეთ, რომ გავაგრძელო მე ჩემი კითხვა. იყავით მოსანახულებლად? იყავით იმ ადამიანების ვიზეც ვიკითხე? გამეცით, მე მე დაზუსტება აღარ მექნება და თუ შეიძლება უკვე დაგისვით კითხვა და არ გამეცით პასუხი და მიპასუხეთ. მე მაინტერესებს კონკრეტული საკითხები. რატომ ვერ მოხდა 2018 წლის თქვენს მიერ წარმოდგენილ ანგარიში? იმიტომ რომ საერთოდ არაფერი გაუკეთებია კომიტეტს ამ მიმართულებების მიხედვით, თუ იმიტომ რომ თქვენი ანგარიში არის მხოლოდ ანგარიში ანგარიშისთვის და გეგონა რომ დღეს ცარიელ დარბაზში იდგებოდით და 5 წუთში დაამთავრებდით ანგარიშის მოხსენებას? თქვენ
ვართ პოლიტიკურად მოწოდებული, რომ რაღაც თემები, რაც აბსოლუტურად არაფერ შუაში არ არის, გააპრობლემოთ. ამ შემთხვევაში ბრაზმდებთ იმაში, რაც რისი ვალდებულებაც არა მაქვს, იმიტომ რომ კომიტეტის ანგარიში არის კომიტეტის ანგარიში. კიდევ ერთხელ გეუბნები, სხვა პრაქტიკა არ ყოფილა არასდროს. ძალიან სამწუხაროა, რომ და სპეკულაციური ის, რასაც ვისმენთ დღესა კრიტიკის თვალსაზრისით, და სამწუხაროა ის, რომ ჩვენი ოპონენტები ცდილობენ სწორედ იქ დაგვარტყან, ესე ვთქვათ, სადაც ყველაზე მყარად დგავართ და სადაც ყველაზე თვალსაჩინოა, ყველაზე მნიშვნელოვანია ჩვენი დამსახურება, ჩვენი გუნდის დამსახურება, მათ შორის კომიტეტის დამსახურება. საუბრობ ადამიანის უფლებებზე და სწორედ ეს არის ის ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც ჩვენს ხელისუფლებას გამოარჩენს, რითიც ჩვენ ესე ვთქვათ, შეიძლება ეს მომაღალი სიტყვა, მაგრამ ვამაყობთ და ვფიქრობთ არა უსაფუძვლოდ. აქ საუბარი პატიმრებზეც გაჟღერდა და როგორ შეიძლება არ შეეხო ადამიანი პატიმრების საკითხს. ნეტავი კარგი იქნებოდა მაშინ, მეტი ყურადღება გამოეჩინათ ჩვენ კოლეგებს პატიმრების მიმართ, როცა საპატიმროებში ვაი უბედურება ტრიალებდა მართლაც. და ეხა ვიღაცამ შეიძლება თქვას, რომ მაინც და მაინც რატოა, და მართლაც არ უნდა შევადაროთ ის, რაც მაშინ ხდებოდა, არა თუ შედარების ღირსი, საერთოდ კარგი იქნება თუ წაიშლება საქართველოს ისტორიით. გასაგებია ოპოზიციის დამოკიდებულება, მოვიდნენ იციოკეს უსაფუძვლოდ და ეხა ზოგი წასულია და ზოგი ეხლა მიდის. ჩვენი სტუმარია მერაბ ქვარაია, რომელიც გამოექო მაგა დღეს სოფოკილაძეს და თქვა, რომ ამ, ასე ვთქვათ, ადამიანის უფლებათა დაცვის მიმართულებით პრობლემები არ არის და იქ ურტყაფს ოპოზიცია, სადაც უკეთესობა. ბანო მერაბ, თქვენი აზრით, ჩამონათვალი, რომელიც გავაცანი ნაწილობრივ მაყურებელს, რაზეც ჰქონდათ პრეტენზია ოპონენტებს, უნდა მოხვედრილიყო თუ არა აი ამ ანგარიში? ეს არის მაჩალიკაშვილის საქმე, მუხთარლის, ხორავას საარჩევნო უფლებები, დევნილების უფლებები, სიტყვის და გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვა ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებული ადამიანის უფლებების მდგომარეობა. ვიმეორებ, ეს არის ჩამონათვალი, რომელიც სერგი კაპანაძემ წაუკითხა დღეს სოფოკილაძეს. განათლება, შრომითი უფლებები, ჯანდაცვის სფეროში სოციალური ნაწილი, მე გავაგრძელებ ესე, ალბათო დიანა თქვენ შემონათვალს მოგესალმებით, რა თქმა უნდა, მივესალმები ჩვენს ტელემაყურებლებს. მართლაც ეს შემონათვალი ძალიან ვრცელია, ძალიან დიდია იმ საკითხების, რომელიც არის ზოგადად ადამიანის უფლებათა დაცვის სფეროში შემავალი. თითოეული ეს მიმართულება, რა თქმა უნდა, კომიტეტის მხრიდან ყოველდღიური საქმიანობის სფეროს განეკუთვნება. რაც შეეხება დღევანდელ ანგარიშს, დღეს იყო შემაჯამებელი ანგარიში, კონკრეტულად და თითოეული საქმეების განხილვა ბუნებრივია ამ სტომაზე ვერ შედგებოდა. ჩვენ მთელი წლის განმავლობაში და ამას ადევნებდა საზოგადოება თვალყურს, თითოეული კონკრეტული ფაქტი, კონკრეტული საქმე, რომელიც საზოგადოების მხრიდან იმსახურებდა მაღალ ინტერესს, მისი განხილვა ხდებოდა კომიტეტის სტომებზე. ეს განხილვები იყო საჯარო, ეს განხილვები იყო საზოგადოების აქტიური ჩართულობით, მათ შორის ოპოზიციის. ბატონ მერაბ, ადამიანის უფლებათა დაცვის მხრივ კომიტეტის თავმჯდომარეს უნდა წარედგინა კრიტიკული ანგარიში, თუ მას რაღაც, ასე ვთქვათ, არა გახმაურებული საქმეები, გახმაურებულ საქმეებს მიიღმა რაღაც ტიპის მიღწევებზე ესაუბრა. თქვენ როგორ ხედავთ პარლამენტარიზმის როლს და ზოგადად აი ამ კომიტეტის თავმჯდომარის როლს ამ მიმართულებით? როგორი უნდა იყოს ის? ეს ანგარიში, რომელიც ქალბატონმა სოფომ წარადგინა, არ ყოფილა არც რაღაც თავის მოწონების თვალსაზრისით ესე იგი წარმოდგენილი ანგარიში და არც ის უსაფუძვლო კრიტიკა არ იყო მასში, რასაც ოპოზიცია წარმოადგენდა. აბსოლუტურად ობიექტურად დანახული ის შრომითი პროცესი, რასაც კომიტეტი აწარმოებს, ეს იყო შემაჯამებელი ანგარიში, სადაც მოხდა, რა თქმა უნდა, მათ შორის სტატისტიკას, თუ რამდენი კანონპროექტი იქნა განხილული, რამდენი ადამიანი, რამდენმა ადამიანმა მომართა კომიტეტს, როგორი იყო რეაგირება მათზე, როგორი იყო განხილვის პროცესი წლების განმავლობაში და არა ერთი განხილვა დარჩა პასუხ გაუცემელი. ერთ-ერთი მთავარი, რომელიც იყო დასმული, მოინახულეთ თუ არა საპატიმროში 20 ვნის დაზარალებული, რომელთაგან ერთ-ერთის მდგომარეობა რომ ძიმია, დღეს იუსტიციის მინისტრმაც დაადასტურა. თქვენი აზრით, ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარეს უნდა ჰქონდეს თუ არა გრძნობელობა მაღალი მსგავს თემებზე და მაგალითად 20 ივნისის საქმეზე დაკავებული პირი საპატიმროში მოინახულოს უნდა თუ არა, მით უმეტეს თუ მისი მდგომარეობა არის ძიმე და ვიმეორებ, დღეს ეს იუსტიციის მინისტრმა დაადასტურა. მან არ უპასუხა პირდაპირ ამ შეკითხვას, ყოველ შემთხვევაში
იმ ფრაგმენტში, რომელიც ნახეთ ახლა ჩვენ მაყურებელთან ერთად. რა შეეხება გრძნობელობას, მერწმუნეთ, რომ ქალბატონ სოფოსაც და არსებულ ხელისუფლებასაც საკმაოდ მაღალი აქვს გრძნობელობა ადამიანების მიმართ და ეს არ გამოიხატება ყოველი კონკრეტული ინდივიდუალური შემთხვევის დროს კავშირით. ეს არის სისტემური დამოკიდებულება, თუნდაც პენიტენციალურ სისტემაში რაც ხდება და მე ჩემი მოხსენების დროს ამაზე გავამახვილე ყურადღება. მართლაც იყო უგრძნობი ის სისტემა, რომელიც სააკაშვილის და იმ ადამიანების მონაწილეობით მართავდა ამ სისტემას, როცა ისინი იყვნენ ხელისუფლებაში და მე ძალიან კარგად ვიცნობ იმდროინდელ სისტემას, თუ როგორ და რა ფორმით მუშაობდა. ეს არის რევოლუციურად შეცვლილი და ზოგადად ჩვენ პენიტენციალური სისტემა აწყობილია დღეს ადამიანის უფლებათა დაცვაზე. ამას პატიმრების დაგიდასტურებენ, რომლებიც დღეს იხდიან სასჯელს და ალბათ ერთ-ერთი შეიძლება საჭირო. ბატონო, მაშინ საერთოდ ანგარიში შეგიძლიათ არ წარმოადგინოთ? მუდმივად თუ იმაზე ისაუბრებთ, რომ გასულ 9 წელსში პრობლემები იყო, მაშინ ზოგადად ანგარიშის წარმოდგენაც იქნება არღირს. ეს რა ტიპის პასუხია გამაგებინეთ? არა მხოლოდ 9 წელზე ქონდათ საუბარი ეკაბესელია უპასუხა სოფოკილაძემ, რომ აი თქვენი დროინდელი ანგარიშებიც ამოიღეთო, იცით ალბათ ახსოვს მაყურებელს, რომ ბესელია იყო ამ კომიტეტის თავმჯდომარე. არამედ, ესე იგი, არა მხოლოდ 9 წელზე, უახლოეს წარსულზეც, მოკლედ, მუდმივად წარსულში ხელის გაშვერა რამდენად სწორია. თქვენ საუბრობთ მის მაღალ გრძნობელობაზე, ადამიანის უფლებათა დაცვის მიმართ 20 ივნისის საქმის ფიგურანტები. შეიძლებოდა თუ არა ასე დავსვამ საკითხს, მოენახულებინა კილაძეს საპატიმროში? გასაგებია, რომ ბესელია ზარდიაშვილის კონფლიქტზე მისი პოზიცია ასევე შეფასდა, როგორც ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარისთვის არათლად შესაფერი პოზიცია. აი 20 ივნისის დაზარალებულებზე, უბრალოდ დაკავებულებზე გეკითხებით. აი მუდმივად წარსულში ხელის გაშვერა რამდენად ამართლებს დღევანდელ ანგარიშს? არანაირად. მე პირდაპირ გეტყვით, დიანა, რომ ვფიქრობ საერთოდ ეს წარსული თუ გარკვეულწილად ჩაიწევა ჩვენი ისტორიიდან, ბუნებრივია მისი წაშლა ვერ მოხერხდება, ძალიან კარგი იქნება და შედარებაც ხა ძალიან უხერხულია, რომ შევადაროთ ადამიანის უფლებების დაცვის თვალსაზრისით ის პერიოდი დღევანდელ მდგომარეობას. ამაზე აქ არავინ არ საუბრობს და მე აბსოლუტურად გეთანხმებით, რომ შესაძლოა სწორად მართლაც არანაირი ვთქვათ, არც შედარება არ უნდა გავაკეთოთ, არც ხშირად არ უნდა წამოვწიოთ ეს პერიოდი და ნუ ეს არის აბსოლუტურად სხვადასხვა რამ. თუ რაც შეეხება პატიმრებთან ურთიერთობას და დამოკიდებულებას პარტნიორების მიმართ, მე პირადად შემიძლია გითხრათ ჩემი მაგალითი. არაერთხელ მაქვს კომუნიკაცია საპატიმრო სისტემებში მყოფ ადამიანებთან, ყოფილვარ, შევდივარ მათთან და ძალიან კარგად ვიცი ის მდგომარეობა, რაც მათ აწუხებს. ნებისმიერი მომართვა, რომელიც შეიძლება გააკეთდეს პატიმრის მხრიდან, მათ შორის შეხვედრის თხოვნით, არ დარჩება ყურად და არც ერთი პარლამენტის წევრის მხრიდან მე დარწმუნებული ვარ ამაში და მით უფრო ქალბატონის ოფოს მხრიდან. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ პატიმარმა ჯიქურმა, რომლის ჯანმრთელობის მდგომარეობა მძიმეა, ვიმეორებ თიაწულუკიანმა თქვა ეს დღეს და ადასტურა, რომ არ თქვათ, რომ არენდობით თქვათ მისი ოჯახის წევრებს, უნდა მიმართოს სოფოკილაძეს, რომ მას გაუჩნდეს სურვილი მოინახულოს ის საპატიმროში. რახან ამ თემაზე იყო დღეს რამდენიმე კითხვა დასმული, ამიტომ ისევ ამ კითხვას დავუბრუნდები. ზოგადად, დიანა, მე ჩემი გავლილი ცხოვრებიდან გამომდინარე, მაქვს სოლიდარობა თითოეული პატიმრის მიმართ, მიუხედავად იმისა, მიუძღვის თუ არა რაიმე დანაშაული ან არიმიჟილი თუ ძიებაში ამითი საქმე და მაქვს ეს ერთგვარი სოლიდარობის განცდა და ემოცია თითოეული პატიმრის მიმართ და შემიძლია ჩემი სუბიექტური მოსაზრებაც გითხრათ ამასთან დაკავშირებით. მაგრამ ერთ რამეში პირადად მე ვარ ძალიან დარწმუნებული. თუ ადამიანს სისტემაში, პენიტენციალურ სისტემაში დღეს აწუხებს ჯანმრთელობის მდგომარეობა ისე, რომ მის სიცოცხლე საფრთხე ემუქრება, ამას უზრუნველყოფს თვითონ სისტემა და ის მდგომარეობა, რაც არის დღეს პენიტენციალურ სისტემაში და მისი მდგომარეობა უყურადღებოდ არ დარჩება არავითარ შემთხვევაში. მისი უფლება აუცილებლად შეიძლება არ მოინახულოთ, იმიტომ რომ სისტემა კარგად მუშაობს. ასე გავიგეთ. შეიძლება მოინახულო. არა, შეიძლება მოინახულო, რა თქმა უნდა, ეს არის ინდივიდუალური გადასახადი თითოეული ადამიანის. მით უფრო თუ ესეთი მომართვა იქნება რომელიმე პატიმრის მხრიდან, დარწმუნებული ვარ, რომ ქალბატონი სოფო იქნება ეს, მე ვიქნები თუ ნებისმიერი ჩვენი კომიტეტის წევრი, დაუყოვნებლივ გვექნება რეაქცია და ემოცია ამასთან დაკავშირებით. თუმცა კიდევ ერთხელ გამიგე,
აქ საუბარი არ არის იმაზე, რომ პატიმარს მოინახულებს ან არ მოინახულებს რომელიმე ხელისუფლების წარმომადგენელი. აქ თავარია, რომ სისტემური მდგომარეობა იყოს ისეთი, რომ ადამიანის უფლება და მისი ჯანმრთელობა, მისი სიცოცხლის უფლება, მისი მკურნალობის უფლება იყოს დაცული პენიტენციალურ სისტემაში. და მე ვფიქრობ და ჩვენ გვგონია ვართ ამაში, რა თქმა უნდა, იდეალური ყოველთვის არსებობს, საითკენაც შეიძლება წავიდეთ, მაგრამ ფიქრობთ, რომ საკმაოდ მაღალი სტანდარტი არსებობს ამ თვალსაზრისით? ამაზე ვფიქრობ. ფიქრობთ, რომ სოფოკილაძე არის კარგი თავმჯდომარე და მისი ანგარიში იყო ვითარების ადეკვატური? სოფო არის ძალიან შრომის მოყვარე და კეთილსინდისიერი ადამიანი, მინდა ძალიან გულწრფელად გითხრათ. და მართლა ძალიან დიდი შრომაა გაწეული მთელი 2018 წლის, არამედ შემდგომ პერიოდშიც. ქალბატონი სოფოს კომიტეტის წევრების, აპარატის აქტიური თანამშრომლების, რომლებიც მუდმივად არიან ჩართული ამ პროცესში, და სწორედ აი ამაზე იყო დღეს საუბარი, რა შრომა გასწია კომიტეტმა, როგორია მიმართულებები, როგორია პოლიტიკა, რომელსაც ახორციელებს ადამიანთა უფლებების. ამისთვის იყო ეს ანგარიში და არა ადამიანის უფლებათა დაცვის მდგომარეობის მხრივ პრობლემურ საკითხებზე სასაუბროდ. ასე გავიგე. ჩვენ თუ გავყვებოდით, კაბატონია, ჩვენ თუ გავყვებოდით დღეს რომელიმე კონკრეტული საკითხის განხილვას, რომელზეც თქვენ წეღან საუბრობდით და იყო საუბარი ჩვენს სტომაზე, ეს საკითხები საზოგადოებისთვის ძალიან კარგად არის ცნობილი. თითოეული ეს საკითხი იმდენად მრავალწახნაგოვანი, ალბათ ამას რამდენიმე დღე მოუნდებოდა და ვერც დავასრულებდით. აქ იყო შემაჯამებელი ანგარიში, ის თუ რა გააკეთა კომიტეტმა და სიღრმისეულ ანალიზში კონკრეტული ფაქტების ბუნებრივია ჩვენ არც ავსულვართ, თუმცა ალბათ დევნებდით ყველანი თვალყურს, რომ სახალხო დამცველის ანგარიშები, რომელიც კომიტეტში იქნა წარმოდგენილი, ანგარიშები, რომელიც საპარლამენტო სტომებზე იქნა მოსმენილი, თითოეულ ამ ფაქტს ეხებოდა დეტალურად და თითოეული ამ ანგარიშის უშუალო თანამონაწილე და ჩართულობა იყო. დიდი მადლობა, ბატონო. კომიტეტის მხრიდან, რა თქმა უნდა, აკ მადლობა. მადლობა, მადლობა, ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ კიდევ ერთი თემა გვაქვს დაგემშვიდობებით. მადლობა, რომ პასუხობდით ჩვენს კითხვებს. ვიწყებ მუშაობას კახი გამოძახებით მილანის ფერებში. იაფად დაწერა ახალგაზრდა კაცმა სოციალურ ქსელში და იქვე გამოაქვეყნა ავტომანქანის ფოტო, გადაღებული ფონზე გადაღებული ფოტო. მანქანის ფასადზე დევს ლათინური შრიფტით შესრულებული ფირნიში, რომელსაც აწერია კახი ტაქსის ნაცვლად პროტესტი ტაქსების რეფორმის მორიგი რეგულაციის გამოძახილია. ჩვენ ეს ახალგაზრდა კაცი ლაშა ჭრელაშვილი გვეყოლება გადაცემის ბოლოს სტუმრად. 1 ოქტომბრიდან ამოქმედა ახალი რეგულაცია, რომელიც მხოლოდ თეთრი ფერის ტაქსებს აძლევს მგზავრების ქუჩაში აყვანის უფლებას. კლიენტებს ვეღარ მოემსახურებიან სამკარიანი და მარჯვენა საჭიანი ავტომობილები. ლიცენზიის გარეშე მომუშავე მცხოვრებს კი 200 ლარიანი ჯარიმა დაეკისრება. ჩაიშალა თუ შედგა ტაქსების რეფორმა თბილისში? ევროპული საქართველო თბილისის მერს ურჩევს აღიაროს, რომ ტაქსების რეფორმა სრულ რეფორმა იყო და გააუქმოს მავნე რეგულაციები. ქართული ოცნების წარმომადგენლობა საკრებულოში და ზოგადად მერიაც არ იზიარებს აი ამ მიდგომას და ამბობს, რომ ეს რეფორმა ბოლომდე მივა და ყველა რეფორმა თავიდან არის მტკივნეული. ამაზე ვისაუბრებ დღეს ჩვენ სტუმრებთან, გიორგი გაბაშვილი საკრებულოს წევრი ევროპული საქართველოდან და რევაზ სოხაძე ურბანული დაგეგმარებისა და საქალაქო მეურნეობის კომისიის თავმჯდომარე საკრებულოში. ძალიან დიდი მადლობა. დავიწყოთ ბატონ გოკასთან საუბრით, იქედან გამომდინარე, რომ გუშინ ამოქმედებულ რეფორმას უკვე უწოდეთ ჩაშლილი რეფორმა. Ну, первоочередь ვიტყვი, რომ ეს არანაირი რეფორმა არ არის. რეფორმა უნდა ისახავდეს მიზნად რაღაცის გაუმჯობესებას. ყოველთვის უნდა ნათელი იყოს, რას აუმჯობესებს ასე თუ ეს გეგმა. ეს არანაირი რეფორმა არ არის, იმიტომ რომ სისტემის მოწესრიგებას. ჯერ კიდე წელიწად ნახევრის წინ ჩვენ ვეუბნებოდით თბილისის მერიასო. საერთოდ არ გადადგას ნაბიჯები ამ მიმართულებით. დროეს გამოიწვევს სამ შედეგს და სამივე არის კატასტროფულად უარყოფითი. ერთი არის ადამიანების შემოსავლის გარეშე დატოვება ან მათი შემოსავლების შემცირება და ეს ხდება და მოხდება და ეს უკვე სახეზეა. მეორე ეს არის ტაქსიზე ხელმისაწვდომობის შეზღუდვა ქალაქში, რაც გამოიწვევს ტაქსის ფასის ზრდას. ეს არის მეორე. და მესამე უარყოფითი შედეგი, ეს არის თლიანობაში ჩარევა არასწორი ეკონომიკური პოლიტიკის კიდევ ერთი რეგულაციის მაგალითის გაჩენა, რომელიც მე არის ტალღისებური, დომინესებური და ასე ვთქვათ სხვა სფეროებზე გადადეს ხოლმე. ეხლა რას გულისხმობ ამაში? ეს რეფორმა ჩაიშალა უკვე, ჩათვალეთ, იმიტომ რომ მერიან პირველი რაც ქნა და სხვა შეიძლება სხვა შეიძლება გვარწმუნებდნენ, რომ
მეც არაფერს არ ეზამენ, უბრალოდ აღრიცხავენ ტაქსების რაოდენობას ქალაქში, რომ სატრანსპორტო ქსელი უკვე დაგეგმონ. თავიდან არ ამბობდნენ, რასაპირებდნენ, ჩვენ მოვიწვიეთ მაშინ მერია და გქონდა უბრალოდ აღრიცხავთო. ამ აღრიცხვის მერე უკვე ფასი დააკისეს ამ ტაქსისტებს, უკვე გაუძვირეს ცხოვრება. 32000 რაღაცა ტაქსი აღირიცხა თბილისში. როგორ გონიათ, რამდენმა ისარგებლა აი ამ შეთავაზებული წინადადებით და გადაღება მანქანა თეთრად? 2600-მდე მანქანამ მიიღო ეს ვაუჩერები მერიის მიერ შეთავაზებული და 1400-მდე მანქანამ პრაქტიკულად გადაღება მანქანა თეთრად. რას ვეუბნები ჩვენ? დაანჩენ 30000-მდე ადამიანს, ანუ 30000-მდე ოჯახს. 30000-მდე ოჯახს ვეუბნებით, რომ იმიტომ რომ ქალაქის მერს ან ვიღაცას მერიაში აბსოლუტურად ცნობური, აბსოლუტურად გაუგებარი არგუმენტით, უბრალოდ მოწონს რომ ქალაქში იყოს ერთი ფერის ტაქსები, ამიტომ 30000-მდე ოჯახს ვეუბნებით, რომ არ კონდეს შემოსავალი, ან შეუმცირდეს შემოსავალი, გაირთულოს ცხოვრება, გაიღოს ხარჯი და აბსოლუტურად გამოუდეგარი გახდეს მისთვის ერთადერთი შემოსავლის რეგულაცია, ფასის ზრდა და ტაქსზე ხელმისაწვდომობის თქო შემცირება და შემოსავლის გარეშე დარჩენილი ადამიანები, აი სამი უარყოფითი შედეგი დაასახელა თქვენმა უკვე. პირველ რიგში მინდა ბატონისმა დავაფიქსირო ბატონი გოკას მიმართ და ძალიან წუხვარ რომ ბატონმა გოკამ და მისმა პარტიამ, რომელთ მე კარგი წარმოდგენა მაქვს, ასე ვთქვათ, მათ სერიოზულობასთან დაკავშირებით, აირჩიეს ეს თემა, იმიტომ რომ ეს არის აბსოლუტურად პოპულისტური და არასერიოზული თემა. მე მინდა დავიწყო იქიდან, რომ ზოგადად მერია, ეს არ არის ცალკეაღებული ტაქსების რეფორმა, ეს არის ერთი მთლიანი სატრანსპორტო სისტემის რეფორმის ნაწილი, რომელსაც მერია ნაბიჯ-ნაბიჯ ახორციელებს. და მარტივად ვთქვათ, რომ ჩვენ 90-იან წლებში, თქვენ კარგად გახსოვთ, ქალბატონო დიანა, რომ მათ შორის ავტობუსები, სამარშრუტო ტაქსები, კერძო იყო და ყველა ვისაც როგორ უნდა და სადაც უნდა და ისე მოძრაობდა. ხო, აქ ხო არ არის ლაპარაკი, რომ უბრალოდ მოძრაობენ ეს ავტომობილები, ისინი სერვის ახორციელებენ და გადაყავთ ჩვენი თანამოქალაქეები. შესაბამისად, გოდიში დავასრულებ. შესაბამისად, წლები გავიდა 90-იანი წლების შემდგომ, მოწესრიგდა ნელ-ნელა, ხო, დღეს ყავს საზოგადოებრივი ტრანსპორტი, ავტობუსები, ყავს მიკროავტობუსები, ეგრეთ წოდებული მიტაქსი, რა თქმა უნდა, დააჯარიმო 200-ით. გოდიში ხო, თუ შეიძლება? აი, მითხარი, რა თქმა უნდა, დააჯარიმო 200-ში ვარით, გამართული ლურჯი. არ გიშლიდით ხელს, გოდიში ხო? არ გიშლიდით, თქო, მომისმინო და ხო ჩავთ უბრალოდ. კი ბატონო. მაგაზეც მაგაზეც გიპასუხებ. შემდგომში ყო ეგრეთ წოდებული ყვითელი მიკროავტობუსები, რომელიც დღეს მოძრაობს, მათ შორის ბატონი უგულავას დროს, ხო, ბატონი გოკას პარტიის წევრი არის, მის დროს განხორციელდა, მაშინაც გახსოვთ, იყო გარკვეული ნებათაღელვა, მაგრამ დღეს რეალურად ჩვენ ამიმართულებით უნდა ვაღიაროთ, რომ გვაქვს გამოსორებული მდგომარეობა თუ ტექნიკურ რაღაც ხარვეზებს არ ჩავთვლით, რომელზეც დღეს მერია მუშაობს. ანუ ქვეყანა მიდის წინ, ამიმართულებითაც უნდა გადავდგათ წინ ნაბიჯი და დიახ, ჩვენ გვაქვს ამბიცია, რომ ამ ქალაქში ბევრი რაღაც შევცვალოთ და ბევრი რაღაც შევცვალოთ უკეთესობისკენ. მაგრამ იმ რეფორმებისგან განსხვავებით, რომელიც გასულ წლებში ხორციელდებოდა, აი მაგალითად იგივე ყვითელ მარშრუტებთან დაკავშირებითაც, როდესაც ერთ კომპანიას რაღაც მონოპოლია გადაეცა და ამ ხალხისთვის ეს რაღაც მეხის დაცემასავით იყო. ბატონმა გოკამაც ახსენა და თქვენს კარგად გახსოვთ, რომ ჩვენ ეს რეფორმა დავიწყეთ დაახლოებით წელიწად ნახევრის წინ. შარშან უკვე ოქტომბერში ყველა მიცოდა, რომ ერთი წლის თავზე გადაიდგმებოდა ეს ნაბიჯი. ყველა ტაქსის ბოდიში, ყველა იმ ადამიანს დავასრულებ, ყველა იმ ადამიანს, რომელიც ამ სფეროშია დაკავებული, შეეძლო ამისთვის მომზადებულიყო. მერიამ უზრუნველყო ის, რომ ყველას შეეძლო უფასო. აინტერესებს, რატომ გამოდება, რატომ უნდა დააჯარიმო სამართული ლურჯი ტაქსი 200-ით? ყველა შეეძლო, რატომ? ვისაც უნდა და კატეგორიის აღება, გადაეღება მანქანა და მამაში ფული არ დაეხარჯა და აქ ერთი მნიშვნელოვანი ცნობილება, რასაც ჩვენი ოპონენტები უშობენ. B კატეგორიის ტაქსებს, მათ შორის რომელიც არ არის თეთრი ფერის, მათ შეუძლიათ მზავთა გადაზიდვა, მაგრამ არ შეუძლიათ ეგრეთ წოდებული დიახ მანიშნებლის განთავსება. ანუ ბოდიში, ანუ ეს ერთი წამ მინიმალური სამარკეტო, არა, ეს მნიშვნელოვანი, ეს მნიშვნელოვანი რამე, რასაც ბატონი გოკა, რასაც ბატონი ეთერში ერთმანეთს, რასაც ბატონი
ანტონი გოკა ეძახის უბრალოდ აღრიცხვას, ამ აღრიცხვით, ანუ ჩვენ როცა აღირიცხათ აქსები და ეს იყო 30000 გამოართვით ამ აღრიცხვაზე მეტი, აქედან 30% ქალბატონობიანა ვერ გაიარა ტექნიკური დათვალიერება. შესაბამისად ეს 30% მოაკლო და ეს თქვენ ხო ხვდებით რას ნიშნავს? ანუ ჯვარი გწერია ყოველას, მაგრამ რაღაც უბედურება რომ მოხდეს ყოლა ხელის ხალბატონობიანა და ვერ არის ქვეთვის მისაღები. ამენი რამე მოვისმინე, ინენი რამე მოვისმინე, რაც ბატონმა რას თავარი ხო მეც გიდასტროებ პატრიცევას ბატონერეზო, მაგრამ პოპულიზმი არის სწორედ ის, რაც თქვენ ძალიან ზუსტად იცით, რომ არ ახართ მართალი და მაინც ამბობთ, ეგ არის პოპულიზმი. მე ხა დამაცადეთ, ეხლა დამაცადეთ მე პირველი სამარშრუტო ტაქსები, ავტობუსები და ამავდროულად ძალიან კარგი ურბანული დაგეგმარების კომიტეტის კომისიის თავმჯდომარე ხართ. ძალიან კარგი ეს არის საზოგადოებრივი ტრანსპორტის სქემის ნაწილი. კერძო ტაქსები არის კერძო ურთიერთობის საკითხი. მე მყავს წითელი მანქანა და ვარ მზად ამადამ საფასურად გადავიყვანო მეორე კერძო პირი. და თუ ტექნიკური დათვალიერება დაიარეთ. ტექნიკური დათვალიერება იცით როგორი პოპულიზმია? ტექნიკური დათვალიერება მანქანა თუ არ გადის, ის ტაქსი იქნება თუ რა მნიშვნელობა აქვს? მანქანა რა არის მნიშვნელობა? მანქანა არ გადის ტექნიკური დათვალიერებას. ამადამ 80% მზავრობის რეზო ტექნიკურად ტექნიკ დათვალიერება უნდა გაიაროს თქვენმა მანქანამ, ჩემმა მანქანამაც, კერძო მანქანამაც, მეზობლის მანქანამაც, ტაქსმაც და არატაქსმაც. ეგ საკითხი არ არის იმასთან არანაირ კავშირში. გამართული ლურჯი ან მწვანე მანქანა, რომელიც არის სრულებით გამართული, რომელშიაც ადამიანს გადახდილი აქვს თავის ფული და 30000, 32000 ესეთი ადამიანი, რომელსაც თქვენ დღეს ეუბნებით, რომ ტაქსის ტრაფიკს ვერ დაიდგავს. პოპულიზმია, ბატონო, გზავს არ ჩაისვას მანქანაში და დარჩება შემოსავალი. დღევანდელი დღევანდელი არ დღეს არ ეგ არ გამოგითხოვია ციფრები. ყველაფერი როგორ არ გამოგითხოვია თქვენ არიცით რომ ფინიში თქვენ აღრიცხეთ 32600 აქედან 32000 გაიარა 32600 მანქანა აღრიცხეთ ბატონო როგორ ტაქსი მარტივ ციფრს გეუბნებით 30000 აქედან ეს დაიყვანეთ 22700-მდე დაიყვანეთ, იმიტომ რომ დაანჩება ვერ გაიარა ტექნიკური დათვალიერება. ტექნიკური დათვალიერებას ტაქსის საკითხთან არ აქვს არანაირი კავშირი. შეიძლება თქვენმა მანქანამ ვერ გაიაროს ტექნიკური დათვალიერება. რა აქვს ახლა? ძალიან შეიძლება. იმან ქუჩაში არ უნდა იაროს, არ ტაქსისტა, ძალიან შეიძლება. არ ტაქსისტა უნდა გარეშე. ძალიან არის. ძალიან შეიძლება. თქვენ არ აქვს პასუხი. იმ 30000 ადამიანისთვის 24000 ანუ 20 შევამციროთ 22-ზე ხო 10 იყოს ამიტომ ციფრი 10000 ოჯახი გეცოტავებათ ადამიანებს თქვენი რომ 10000 იყოს დავანახევრებ კიდე ადამიანებს 10 ერთი ადამიანი იყოს. ერთ ადამიანს რატომ ამოექცე უსამართლო? ერთმა ადამიანმა შეიძინა მანქანა, ეს მანქანა არის გამართული და არის მწვანე და იმ ერთ ადამიანს უნდა რომ თავის ორ შვილს მოუტანოს სახლში საჭმელი, დილას დაუსხას ჩაი, სკოლაში უყიდოს რომ წაიღოს ბავშვები რეული. იმას რატო ართმევს საშუალებას რომ ტაქსის ტრაფარეტი დაიდგას თავის მანქანაზე გამართულმა მანქანამ, წესიერმა მანქანამ და წესები სრული დაცვით გადაიყოროს მგზავრი ერთი ადგილიდან მეორე და 200 ლარი აჯარიმებ ადამიანს მარტო იმიტომ რომ ეს არის სრულებით ცნობური ოდიშვი აი ცნობური რეგულაცია დიდარი ადამიანების და ღარიბებს რომ ვერ ხედავენ სრულებით ცნობური შეხედულება რომ აი თეთრი მანქანები ჯობია რატომ შევა ლუჯმა ციფრმა მანქანა ადამიანების ოჯახის შემოსავალს ესე აბუჩად რატო იგდებდა საერთოდ თელ სოფლიოში როცა უკვე უბერის საუკუნეა 1000 აპლიკაცია არის 1000 რამე არის რასაც თქვენ ბ კატეგორია მიანიჭეთ და იმ ადამიანებს დამატებით შემოსავალს 20-30 ლარის დღეში სადაც ქუჩაში მგზავრის აყვანა ემატებოდა მათ აპლიკაციურ სამუშაოს ამას რატო უზღუდა? მართალ სოფლიოში ქალაქის ტაქსების რეგულაციები დიალოგის რეჟიმი სირდება და უქმდება. ბატონო გოკა, გავიგე. ჩვენ ჩაშენილი ხარ 20 საუკუნის შუა სამწუხარო. ეხლა არის 21 საუკუნე. ჩვენი ოპონენტები ადამიანებს აღარიბებს როგორც საბანკო რეგულაციებით. სამწუხარო ჩვენი ოპონენტები მათ შორის ბატონ გოკა მათ შორის ეს მაგრამ ბატონო დიახ ხოლოდ აგვიხსნას რა სერჩის ლურჯი გამართულ ბაცალოთ ამას მათ შორის მათ შორის ეს პარტიაც ცდილობს რომ ნებისმიერი თემი პარტია რაშვაში ნებისმიერი პარტია რაშვაში მოახდინოს სპეკულირება რაშვაში შეგონია ხო ეხა ფიქრობთ იმას რომ რამოდენიმე ასეული ადამიანი ტაქსისტები ტოტალურად რამოდენიმე ასეული ადამიანი დული მოიგოთ სუბტატ პოპულიზმი რამოდენიმე ასეული მე არ ეკონომიკას მოსახლეობას მე მოსახლეობას აღარიბებ მე მოსახლეობას მიმართავდი. დრეზო პრობლემა ეს არის, თორე არტა პოპულიზმია ბატონო გოკა, მაშინ მივცე ტაქსი შევა მოვიდე შენ მოგხსეს ხმა ბარა. ვისაც ერთი წუთი, ვისაც აქვს, ვისაც უჭირს თუ დღეს ფინანსური პრობლემა აქვს, მაშინ ფათრო მოგხსენით ყველა რეგულაცია. მაგალობის გარეშე ტაქსისტების საკითხის განხილვა. მაგაზე გეუბნებით, მაგალითად მივცე რატო უზღუდგავთ? თქვენთან საუბარი შეუძლებელია რა? დრეზო ლურჯ მანქანას რატო აჭიროებს? გასაგები ერთი წუთი დავასრულებ. მამაზე მიყვარს დებატები ითვალისწინებს, კამაც მაგრამ ამ
მე დავუსხე და გააგზავნე რეფორმა. რატო აჯერებ გორასლარად ხო და გიპასუხებ თუმაც გიპასუხებ. იმ რეფორმის ფარგლებში რაც ჩვენ დავიწყეთ და რაც აუცილებლად ბოლომდე მივა და თბილისი გადაკრას ხო რა რა რეფორმა უკეთესი ქალაქი ვინც ამ რეფორმის ფარგლებში იმ წესებს არ დაემორჩილება რა წესებიც გვაქვს იმ წესებიდან გამომდინარე ის დაჯარიმდება ისევე როგორც შენებული მანქანები რო დადეს ლამაზი შენიერი ტოიოტა პრიუსები ბოდი რო არია ის ამახი ჯებს ქალაქს და აქვს გადაყვანის ბოდიშვით ხომ აკურებელთან რატო უნდა იყოს მარტო თეთრი რეზო იმიტომ რომ თქვენი დებატების ფორმით როგორც მე ვიტყვი გაურბიხარ შეკითხვას და ახლა რანა უკაცრავად ვაცალოთ აი რატომ დებატებს აი გაცრი არგუმენტი არ გავს ერთი რამე მითხარი რაც კარგი ამრდიან გაცრი ერთი რამე მითხარი რომ ლითელ თუ მწვანე ავტომობილს შეუძლია მგზავრების გადახვა ქუჩაში აყვანა ქუჩაში აყვანა რომელიც ბატონმა გოგამ აღნიშნა რატო ერთი ამბე ეს არის კომპანიის და ეს თქვენ მას მანიშნებდი ახ მანიშნების დაყენების უფლება არ აქვს და ეს არის ის რეფორმა რომელსაც რა რეფორმა დადებით ამ ხალხისთვის იერსახის ამ ხალხის მათ შორის იერსახისთვის ეს არის მნიშვნელოვანი ეხა მე მაგიჟებთ კაცო ის ტაქსი ხო მაგის ტაქსა ივნის სხვაფერის მათ შორის მანიშნებელი მაგრამ მანიშნებელი არ ექნება ჩვენს მანიშნებელი ასოცირებული ამ რეფორმის არში რა არის ვინმე არის არის ის რომ ამ სფეროშიც მოწესრიგდეს რა მოწესრიგება ერთი ფასისრიგებელი თუნდაც ის რომ 30%-მა ვერ გაიარა ტექ დათვალიერება ეს მე მგონია რომ მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება იყო ის რომ ტაქსით გაურობა იყოს ნორმალური სერვისი ეს წინ გადადგმული და რატო იმ თეთრი ტაქსი რატო იყოს ლურჯი გამოდით მოდიშვით ხო დავასრულოთ თქვენი ლოგიკით ნებისმიერი რეგულაციები უნდა მოიქცეს სულელური უნდა მოიქცეს პრობლემა გახსოვს ვიზები რომ შემოიღეთ ის ხოლმე და გააუქმეთ მე თქვენ თუ ვერ გახსოვს ეს თქვენი პრობლემაა საზოგადოებას ჩამოგით ხოლმე ხუთი რეგულაცია რომელიც შემოიღეთ და გააუქმეთ მე ვიხოვე ჩამოგით მე ვფიქრობ ხუთი რეგულაცია რომელიც შემოიღეთ ბატონი გოკა მიეკუთვნება იმ ადამიანებს ფასების გაზრდას და ასევე არახელმისაწვდომ მომსახურებაზე საუბრობენ აქაც წერენ აი სოციალურ ქსელში სადაც ჩვენი გადაცემის ლაიკი გაიგეთ. ერთ პროგრამას ვერ იძახი რას მოიგეთ. თქვენ ახსებთ ახშებ გააძვირეს ტარიფი, რა უქნათ მგზავრებს ყველი სამარშრუტოთიო და ფეხს არ მოგიგებთ 30000 ლარი. დღევანდელი 1200000-იან ქალაქში. დღევანდელი ბატონო კაცო 2000 ტაქსი დატოვეთ კაცო. მისთვის თავარი არის უბრალოდ რაღაცა თემას ჩაეჭიდონ, იმიტომ რომ თემები არ აქვს. ჩავიშდო კი გიხსნი ლოგიკურად გიხსნი. აი აი მაყურებს სადღაც 15000-მდე ტაქსი არის დარეგისტრირებული ახლა უკვე ან ა ან ბ კატეგორიით, რაც გრძელდება პროცესი იმედი მაქვს რომ 10 ოქტომბრამდე ეს გაცილებით გაიზრდება და ყველა სფეროში მათ შორის ბატონ გოკას რო უსმინოთ ეხა და მის თანაპარტიელებს როგორც ჩანს არანაირი რეგულაცია არ უნდა გქონდეს არც მშენებლობაზე უსაფრთხოება უნდა აკონტროლოთ არც ნებისმიერი სხვა სფეროში ჩვენი მიზანი ხარ ეხა ეს ჩვენი მიზანი ხალბატონო გია არის მემარჯვენე იყავი კაცო ჩვენი მიზანი არის ის რომ მივიღოთ უკეთესი ქალაქი, ვინდრე ქონდა, ვინდრე ქონდა დღემდე. აი, მაშინ გაიგეთ, რომ რეზონანსის რაშია. მაშინ ვიზუალურადაც და მნიშვნელოვანია სატრანსპორტო, ქართულოს მნიშვნელოვანია ბევრი სატრანსპორტო ადამიანი, რეზო მათ არ განა. ასე გავიგეთ, ვიზუალური ქალაქი, ვიზუალური სკეთე. ჩემთვის რა არის, ეხა შოკის მომგველი, რეზო არ განა. შოკის მომგველი მართლა ის ბატონობა ქართულოს ცენტრში უცოდინარ ადამიანებს. ეხა მშენებლობის ნებართვას როცა ადარებს შენებობის ნებართვა არ შეგვიძლია უსაფრთხოების ნორმებს შევადგენ. დერეგულაციის გზით მიდის, თელ სოფლიოში მიდის დერეგულაციის გზით, სატრანსპორტო გადაზიდვა, კერძო სატრანსპორტო გადაზიდვა, ტაქსი. თელ სოფლიოში მიდის დერეგულაციის 1200000-იან ქალაქში დატოვეს 3000 ტაქსი. რა არის ეს ციფრები ძახით ბატონო გოგა წარმოგდგენთ 3000 ა კატეგორიის 3000 ტაქსი. არა, მაგაში არასო აუგზალეს ამ ციფრშიც არასო აფარეთის დაყენება აუგზალეს დამატებით შემოსავლის მიღება ადამიანები ჩააგდეს უკიდურესად ბატონო რატო რომ ტაქსი იყოს თეთრი და რაზიკეთ მოაქმედი თეთრ ტაქსს ვკითხულობ კაციშვილი ვერ მიხსნის ლურჯი გამართული კარგი მანქანა რატომ არის 200 ლარი დასაჯარიმებელი თუ გადაყავს ერთ კერძო პირს მეორე კერძო პირს რატომ თეთრი არ ამ ლურჯი ტაქსებზე უნდა ყოფილიყოს უფრო გასაგები საერთოდ რატო რეგულაცია რატომ ერთი ფერი რამე პრობლემა არის რომ კერძო ადამიანები ერთ შეუთახდნენ. მე ესეთი მანქანა მინდა გამოვიძახო. შენ ისეთი. მე გამოძახება არ მინდა, ქუჩაში გაჩერება მირჩევნია. ესეთი მანქანები სულაც ქუჩაში გაჩერებ. იყოს მრავალფეროვანი, იყოს ძვირიანი ტაქსები, იყოს რაფიანი ტაქსები. ამის საწინააღმდეგო რატო შეიძლება ხდეს? ადამიანებს საშუალებას განმარტოს. არა, ბატონი რეზო არაგობს. არცერთ დაბადებით. კარგი. სასწრაფოს მე ხმისტემბრი არ მაქვს ისეთი რომ ბატონი გოგო. შენ ერთი ხმისტემბრი გაქვს. სვაჯობო, ამისტემბრი რაშია? როდესაც მარები რეზო. როდესაც ხალხი ხმ
ამაღლა საუბარზია, დამოკიდებული დებატები, რომელიც არ არის მოსახლეობისთვის საინტერესო. ბატონო გოგა, მე კიდევ ერთხელ წუხვა, რომ თქვენ ეს თემა ირჩით, ასე ვთქვათ, არ უცხო. 30000 კაცი უმუშევრად დატოვეს დასაწერად, არ არის ნამდვილი. თემა არის ყველა ადამიანს, ყველა ადამიანს, ყველა ტაქსის, რომელსაც აქვს სურვილი, რომ ამ სფეროში იმოღვაწეოს, დღეს აქვს, რომ გააგრძელოს საქმიანობა, ამ საშუალება. კიდევ ერთხელ რატო გამოიყენა 2000-ში მარტო ეს ვაუჩერი? მნიშვნელოვანი არის. ეზო, რატო გამოიყენა მარტო ეს ვაუჩერი? ერთი წელი ქონდა 2600 ადამიანებს იმისთვის, რომ ამისთვის მომზადებული იყვნენ. საფხარო, საფხარო გახასიათებს ეს რეფორმა მივა ბოლომდე. რა თქმა უნდა, ეს რეფორმა რატო იყო რაღაცა? ამავე რომ 10 წელს გამოვაშ უნდა მიიღოთ გადაწყვეტილება, აიღონ თორე კრედიტი, რომ თავის მანქანის ღირებულება შეამციროს. რაშაშა კრედიტი მერი ამ უნდა აფუჭებს ინჟინერ მაგმანქანას არის. ვიმითხრათ ეგ? ვიმითხრათ და ყოველ ტაქს ვისაც გიდა ტაქს გადადაილაპარაკეთ. კარგი თქვა. აი ეს ვედაში აელაპარაკეთ. თქვენ ნახეთ გაფუჭებული მანქანა? რამდენის გიგა? თქვენ ნახეთ მანქანა? აი ხლა წავიდეთ და მე ნახე ადამიანები რომელიც მე უნდა. აი ხლა გაწავიდეთ და მანახეთ რა რომ ადამიანები ზოგადად საქართველოს ქალაქების სულელები არიან. რაშაშია სულელები? აბა 30000-დან 2000-მა რატო ისარგებლა მარტო რაც ჩაკავა? იმიტომ გეთქვი რატომაც ისარგებლა, იმიტომ რომ ადამიანებს დაუჯერა ჩვენ პარტია. სამწუხაროდ არა, ბოლო მომენტამდე უყვართ მიყვანა საქმის, ეს წინა წელსაც, როდესაც ჩვენ აგრიცხვა გამოვაცხადეთ, მაშინაც ბოლო მომენტში რიგები დადგა და პირველიდან 10 ოქტომბრამდე აი არა 22000 აგრიცხვა და მათ ემოცია საშუალება 4% რატო გამოყვათ ამ რეფორმაზე მარტო? არ უნდა საშუალება თავის მანქანის გაფრთხილება, რომ ეს ვაუჩერი აიღონ და მოახდინონ მანქანის გადაღება. მერიას აქვს კაცად გადაწყვეტილი და მკვეთრად გადაწყვეტილი, რომ ამ სფეროში დაამყაროს და მიიღოს ის თამაში წესები, რომელზეც შეთანხმებულები ვართ და რომელზეც საუბრობთ უკვე ბოლო წელიწად ნახევარი. რა საუმჯობესო ერთხელაში თქვი? როგორც ტრანსპორტის მიმართულებით იქნება გადადგმული ნაბიჯები, ეხლა არ გამოიჩინა ერთი მაგალითი, ერთი დადებითი მომენტი ამ რეფორმის. მაგალითი ერთი დადებითი მომენტი. მაგალითი ერთი ერთსახე რა ცივილი ტაქსები ასე გამიგეყო ეს არფერონება ჯობია მრავალფეროვნება. არა, მხოლოდ ერთსახე არა ბატონო. აბა რა. მათ შორის ის რომ ჩვენ დასუფთავებაზე ვაძებთ. ლუჯი მანქანა სუფთავ ვერ იქნება. ოფიში ერთსამი რა შუაშია ჩვენ ამას ყვანე მანქანა შეიძლება მუშაობა და საუბარი ყვითელი მანქანა შეიძლება ავტომობილები რომ ხანდახან მე მწვანია ეს ერთი დადებითი რა მითხარ ხალხში ჩამოსული თუ რატო გააკეთეთ ერთი დადებითი რა მათ შორის 10 არ მინდა რეფორმას უნდა ერთი ხუთი მაინც ქონდეს დადებითი ერთი ერთი რატო გააკეთეთ ერთი ამ იმიტომ რომ ნიშნულოვანი არის ამ სფეროში წესრიგის დაფასება რა წესრიგი იყოს ყველა მანქანა ეს არის სატრანსპორტო თლიანად რეფორმის ნაწილი არის ეს რეფორმა. ეს ხა არასერიოზული. არასერიოზული თქვენ ხართ. მაყურებელს არასერიოზულად ნუ ექცევთ. მე მარტო ერთი დადებითი ამეთქვა რეფორმა. ძალიან გულიცხმობს. ან ფასიში ამცირეთ, ან მოსახურეობის ხარისხი გაზარდეთ. რამე თქვენი დადებითი? უცბელად წუხვარ, რომ თქვენ და თქვენი კოლეგები ადამიანების სიღარიბეს, მარტო უმუშევრობას იგდეთ აბუჩა. აი ეს ამ რეფორმის შესახებ დიდი მადლობა. ამ ქალაქში რაც კეთდება და ამას მე მგონი ხედავს ყველალიან კარგად 30000-დან 200000 გამოყვება გიორგი გაბაშვილი იმენ ჩვენი სტუმრები დიდი მადლობა რეკლამის შემდეგ დავბრუნდებით მადლობა ჩვენ სტუმრებს ვიწყებ მუშაობას კახი გამოძახებით მილანის ფერებში იაფად დაწერა ლაშა ჭრელაშვილმა დღეს სოციალურ ქსელში და ფოტოც გამოაქვეყნა კახი აწერია ტაქსის მაგივრად ასეთ ტრაფარეტი აქვს მის ავტომანქანას ის ტაქსის მძღოლია თუ ამით რაღაც სხვა ასე ვთქვათ ეს იყო მისი რეაქცია აი ამ ტაქსების რეფორმაზე ამას გავარკვევ თავად ლაშასთან ლაშა მოგესალმებით გვითხარით რატომ გადაწყვიტეთ რომ აი კახი ტრაფარეტი გემოძრავა დღეს ქალაქში გამარჯობა გაბატონ დიანა ხო, არა, ტაქსის სოლი არ ვარ, მე, ნუ ეს ხელოვანი ვარ, ეს გერმანიაში ვცხოვრობ და აქ რამდენიმე კვირით ვარ ჩამოსული და აი ეს რაღაც შემოქმედებითი პაუზა დამირღვია აი ამ თემამ, რომელიც ესე აქტუალური არის დღეს თბილისში და ამიტომ ასე ვთქვათ, ამ ფოტო პერფორმანსით შევეხე ამ თემას და დიდი მადლობა, რომ ასე დაინტერესება მოყვა, არ ველოდი ამასთან. ჩვენ ვიფიქრეთ, რომ ეს იყო ერთ-ერთი ტაქსის მძღოლის პროტესტი იმის გამო, იმ რეფორმის გამო, რომელიც წამოიწყო ქალაქის მერიამ. აი თქვენამდე როგორ მოვიდა ეს თემა? ტაქსით გადაადგილდებოდით და აი ამ პრობლემას წააწყდით თუ აი გითხარით თქვენ რატომ შეწუხდით ამ თემით? კი, ნუ მე შემეხვიდანაც რამდენადაც გადავადგილდები ასევე ტაქსით, რა თქმა უნდა, თბილისის საკმაოდ იაფი მომსახურება
არის სასტუმრო გერმანესთან შედარებით და ნუ აი გუშინ ნუ ეს დღეები ძალიან აქტუალურად იყო Facebook-ში და აქედან მოვიდა ეს ინსპირაცია. რა ვიცი, ვიფიქრე რომ ნუ დღესაც ძალიან ცოტა ტაქსი იყო რა, ასე რომ თქვა. ნუ ვიფიქრე ძალიან ბევრი ადამიანი რომელიც ამითი ისჩენდა თავს რაღაც დღეს SNS-ს ყველაფერი აეკრძალა და ნუ მე ესე დავინახე რომ თქვენ ამ რეფორმის აზრს ვერ ხედავთ. ჩვენს ეთერშიც იყო დებატები, ოპონენტები იკითხულობდნენ რატომ მაგალითად თეთრი ტაქსი და სხვა ფერის ტაქსი რატომ არ აქვს მოძრაობის უფლება. თქვენ გაიგეთ თუ არა რა რატომ იყო წამოწყებული ეს რეფორმა? რაიმე არგუმენტი თუ მოისმინეთ, აკვირდებოდით რა აი ამ პოლემიკას ამ თემაზე როგორც თავად გითხარით? კი, ვუყურე მეც დებატებს, მაგრამ სიმართლე გითხრა, ბოლომდე ვერ გავიგე შინაარსი, გარდა იმისა, რომ ეს ჩემი აზრი და ჩემი გაგებით ეს გამოიწვევს სერვისის ფასის დასდა. ფერში, ნუ ფერებთან ზოგადად არა მაქვს პრობლემა. ასე რომ ფერში ვერ ვხედავ მე რაღაც ვერავითარ იმას. ეს უბრალოდ გააძვირებს სერვისს და არც ძღოლების ანაზღაურება დაეტყობა იმდენად, იმიტომ რომ მათაც ხვეთნებად გადასახადი გააზრდილი და ამიტომ მე ესე დავინახე ეს პრობლემა, რომ არ მგონია რაღაცა ამ ეტაპზე ყოველ შემთხვევაში ეს იყოს მნიშვნელოვანი პრობლემა და ეს რაღაცა იქით მე მგონი უდრო და უადგილოდ მიიჩნევთ დღეს ამ რეფორმას თქვენ. ჯერ რომ კი ამ ეტაპზე ეს არის, ну, სხვა თუ შეუმსუბუქოთ, ჯობია მდგომარეობა, ვიდრე აი მსგავსი აკრძალვებით ხელი შეუშალოთ ამ ადამიანებს, რომელთაც ну, ეს ერთადერთი ასე ვთქვათ, შემოსავლის წყარო აქვს და დიდი მადლობა. დიდი მადლობა ლაშას, ლაშა ჭრელაშვილი იყო ჩვენი სტუმარი, საუბრობდით მის გამოხმაურებაზე იმ რეფორმის სად მიმართ, რომელიც გუშინ წამ ეს თქვა შევიდა ძალაში, ეს არის ტაქსების რეფორმა და გადაცემის ბოლოს კრიმინალური ავტორიტეტი შოთა ჭიჭიაშვილი უკრაინაში დღეს სპეცოპერაციისას სამართალდამცავებთან წინააღმდეგობის დროს მოკლეს. შინაგან საქმეთა სამინისტრო მედიას უდასტურებს რომ ჭიჭიაშვილია სწორედ დაღუპული, თუმცა სიკვდილის გარემოებებზე ჯერ არ წერენ. უკრაინის პოლიციის უფროსი კი ამბობს, რომ მათი დღის წინ დოკუმენტები შემოწმებისას უცნობმა პირმა ცეცხლი გაუხსნა უკრაინელ სამართალდამცველებს. ინციდენტის შემდეგ კიევის უკრაინის პოლიციის უფროსის თანახმად პოლიციამ დაადგინა თავდამსხმელის ვინაობა და ადგილმდებარეობა. იგი კიევთან ახლოს ერთ-ერთ სოფელში სამშენებლო ვაგონში იმალებოდა. პოლიციის ცნობით 2 ოქტომბერს სპეცოპერაციისას მან ორი პისტოლეტიდან გაუხსნა ცეცხლი უკრაინელ სამართალდამცველებს, იმის მიუხედავად რომ მას დანებების შანსი მისცეს და ორმხრივი სროლისას დაიღუპა. სწორედ სპეცოპერაციის დროს კი ორი სამართალდამცველი დაიჭრა. შოთა ჭიჭიაშვილი არაერთ გახმაურებულ საქმეში ფიგურირებს. 2003 წლის ივნისში ის რუსეთში დააკავეს, 2004 წლის ივნისში საქართველოს გადასცეს. მას ორი ესპანელი ბიზნესმენის გატაცება ედებოდა ბრალად 2000 წელს, ასევე პარლამენტის წევრის პეტრე ცისკარიშვილისა და ბრიტანელი პიტერ შოუს გატაცება 2002 წელს. გივი თარგამაძე სწორედ ჭიჭიაშვილს ასახელებდა ასევე 2016 წელს მისი მანქანის აფეთქების დამგეგმავად. მოკლედ, შოთა ჭიჭიაშვილი უკრაინაში არის გარდაცვლილი, დაღუპული სპეცოპერაციის დროს, როდესაც სამართალდამცველებს ცეცხლი გაუხსნა და მანამდეც ჰქონდა იგივეს მცდელობა, რასაც მოყვა უკვე მისი აყვანის სპეცოპერაცია, რის დროსაც ის დაიღუპა. უფრო მეც ამ კონკრეტული ამბის შესახებ და სხვა ამბებზეც მოგიყვებათ დავეპირველის 5 საათიანი საინფორმაციო გამოშვება. ჩვენ კი ერთმანეთს დღესვე შევხვდებით ღამის ამბებში. დაგველოდებით.